დიგი გულედანის პოდკასტი ამერიკული მოთხრობა კვირაში ერთხელ მასპინძლობს ცნობილ ქართველ მწერლებსა და პუბლიცისტებს, რომლებიც კითხულობენ მათი შერჩეული ამერიკელი ავტორის ერთ მოთხრობას და საუბრობენ მის შესახებ. პოდკასტ ამერიკული მოთხრობის მესამე გადაცემაში თქვენ მოისმენთ რეიმონდ კარვერის მოთხრობას „რაზე ვლაპარაკობთ, როცა სიყვარულზე ვლაპარაკობთ ხოლმე“, რომელიც თარგმნა თამარ ლომიძემ და სპეციალურად ამერიკული მოთხრობისთვის წაიკითხა მწერალმა ნენე კვინიკაძემ. კვირაში ერთხელ მე გიგი გულედანი უმასპინძლებ ქართველ მწერლებსა და პუბლიცისტებს, რომლებიც წაიკითხავენ მათი შერჩეული ამერიკელი ავტორის ერთ მოთხრობას და ისაუბრებენ მის შესახებ. რადიო პოდკასტში ამერიკული მოთხრობა. ამერიკული მოთხრობა. დღეს ამერიკული მოთხრობის მესამე ეპიზოდში თქვენ მოისმენთ რეიმონდ კარვერის მოთხრობას „რაზე ვლაპარაკობთ, როცა სიყვარულზე ვლაპარაკობთ ხოლმე“, რომელიც შესულია გამომცემლობა დიოგენეს ამერიკელების სერიის ფარგლებში დაბეჭდილ იგივე სახელის მქონე კარვერის მოთხრობების კრებულში. სერია ამერიკელები გამოიცა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს თარგმანების პროგრამით. მოთხრობის თარგმანი კი ეკუთვნის თამარ ლომიძეს. იცით რა, თქვა მელმა, თქვენ ჩვენი მეგობრები ხართ, მანჭი ქაიღო. ჩემი შეხედულების დასადასტურებლად თქვენთვის ერთი ამბის მოყოლა მინდოდა, თქვა მელმა. რამდენიმე თვის წინ მოხდა, მაგრამ ახლაც კი გრძელდება და უნდა გვრცხვენოდეს, როდესაც ვამბობთ, თითქოს ვიცით, რაზე ვლაპარაკობთ, როცა სიყვარულზე ვლაპარაკობთ ხოლმე. დღევანდელი ეპიზოდისთვის ეს მოთხრობა შეარჩია მწერალმა და სცენარისტმა ნესტან ნენეკვინიკაძემ, რომლის ესეების კრებული „პულოვერი“ გამომცემლობა „ინტელექტმა“ გასულ ზაფხულს გამოსცა. გამარჯობა ნესტან. სალამი გიგი. კაროლის ეს მოთხრობა და მთლიანობაში ეს კრებული მწერლის პირველი თარგმანია ჩვენთან ქართულად. ამოცულობით, არელში იყო ერთი მოთხრობა მანამდე 2000 წელს გამოცემული. რატომ იყო ჩრდილში აქამდე ეს ავტორი და რატომ აარჩიე შენ? ჩრდილში ყოფნის მიზეზი კონკრეტული ალბათ არ იქნება, იმიტომ რომ ბევრი ასეთი ავტორია სამწუხაროდ და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ რეალურად ჩვენ განსაკუთრებულად შთამბეჭდავი ტემპით ბოლო 25 მაქსიმუმ, ნუ 20 წელია ამ თარგმნელობით პროცესში ჩავერთეთ, ბევრი ავტორი ბუნებრივია ჯერ კიდევ სათარგმნია, ამიტომ მე ეს მგონია მიზეზი და არა რაღაცა სხვა რაიმე განსაკუთრებული, შეიძლება ასე ითქვას. და ალბათ ერთ-ერთი მიზეზი სწორედ ესაა, რატომაც შევარჩიე, იმიტომ რომ არ არსებობს კარგ მკითხველს, ვისაც უყვარს ლიტერატურა, კარვერის ერთი მოთხრობა ჩაუვარდეს ხელში და არ შეუყვარდეს ის, მე ასე მგონია. და თუ ვინმე არსებობს და ალბათ არიან ბუნებრივია ჩვენ ქვეყანაში ასეთი მკითხველებიც, რომ გამორჩათ, გამოეპარათ, ან თუნდაც რუსულ ენაზე აქვთ წაკითხული, შესანიშნავი შემთხვევა არის, რომ ქართულ ენაზე წაიკითხონ კარვერი, რედაქტირებული კარვერი. ჩვენ შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ. კი, ნამდვილად. მოდი მოვისმინოთ მოთხრობა და შემდეგ გამაგზავნოთ საუბარი. კონსუმენტ რადიო პოდკასტს ამერიკული მოთხრობა. პროექტის რეგიონული პარტნიორები არიან: რადიო მარნეული, ინოცმინდის სათემო რადიო ნორი, ახალციხის რადიო სამხრეთის კარიბჭე და ქუთაისის რადიო ძველი ქალაქი. პროექტი ხორციელდება საქართველოში ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით. „რაზე ვლაპარაკობთ, როცა სიყვარულზე ვლაპარაკობთ ხოლმე“, რეიმონდ კარვერი. ჩემი მეგობარი მელ მაგგინისი ლაპარაკობდა. მაგგინისი კარდიოლოგია, ასე რომ ზოგჯერ ამის უფლება აქვს. მის სამზარეულოში მაგიდასთან ოთხნი ვისხედით, ჯინს ვსვამდით. ნიჟარის ზემოთ დიდი ფანჯარა იყო გაჭრილი, საიდანაც სამზარეულოში მზის სხივები იყურებოდა. ოთხნი ვიყავით: მელი, მისი მეორე ცოლი ტერეზა, ანუ ტერი, მე და ჩემი ცოლი ლორა. იმხანად ალბურკერკში ვცხოვრობდით, თუმცა იქაურები არ ვიყავით. მაგიდაზე ყინულის ნატეხებიანი პატარა ვედრო იდგა. ყველანი ჯინსა და ტონიკს სვამდით და რატომღაც სიყვარულის თემაზე ავლაპარაკდით. მელი ფიქრობდა, რომ ჭეშმარიტი სიყვარული სხვა არაფერია, თუ არა ქალვაჟის სულიერი ლტოლვა ერთმანეთისადმი. ამბობდა, რომ 5 წლის განმავლობაში სწავლობდა სემინარიაში, სანამ სამედიცინო ინსტიტუტში ჩააბარებდა. რომ სემინარიაში გატარებულ წლებს თავისი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვან წლებად მიიჩნევდა. ერი მთქვა, რომ მამაკაც, რომელთანაც ცხოვრობდა, სანამ მელს შეხვდებოდა, იმდენად ძლიერ უყვარდა, რომ საყვარელი ქალის მოკვლაც კი სცადა. ერთ ღამეს მცემა განაგრძო ტერიმ. ფეხებში ჩამავლო ხელები და სასტუმრო ოთახში მათრევდა.
თან იმეორებდა, მიყვარხარ, შეძუკნა. დიდხანს დამათრევდა სასტუმრო ოთახში. რას არ დავეჯახე თავით? ტერი მაგიდასთან სხდომთ გადახედა. რას ფიქრობთ ასეთ სიყვარულზე? ტანწერწეტა შავთვალწარბა ქალი იყო, მიმზიდველი სახე ჰქონდა. წაბლისფერი თმა ზურგზე ეფინებოდა. კუზბაკნიდან დამზადებული მძივები და გრძელი საყურეები ეკეთა. ღმერთო ჩემო, ნუსულელობ, ეს სიყვარული არ არის, ხომ გესმის? თქვა მელმა. არ ვიცი რა ქვია ამ გრძნობას, მაგრამ სიყვარული არაა. რაც გინდა ის თქვი, მაგრამ ვიცი რომ ეს სიყვარულია, თქვა ტერიმ. შეგიძლია ბოდვად ჩამითვალო, მაგრამ ჭეშმარიტი გრძნობა იყო. ადამიანები ერთმანეთისაგან განსხვავდებიან, მელ. რა თქმა უნდა, ზოგჯერ შეშლილივით იქცეოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ვუყვარდი, ეს სიყვარული იყო, მელ. და ნუ მეუბნები რომ ვცდები. მელმა ამოიოხრა. ჭიქა აიღო, მედალორას მოგვიბრუნდა. იმ კაცს ედის ჩემი მოკლა უნდოდა, თქვა მელმა. ჯინი დალია და ბოთლისაკენ გაიწვინა ხელი. ტერი რომანტიკული არსებაა, სჯერა რომ ცემა სიყვარულის გამოხატულებაა. ტერი საყვარელო, ასე ნუ მიყურებ. მელი მაგიდაზე გადაიხარა და ტერის ლოყაზე მიეფერა, გაუღიმა. ნათქვამს ნანობს, თქვა ტერი. რას ვნანობ, თქვა მელმა. რის გამო უნდა ვინანო? რაც ვიცი, ვიცი, მორჩა და გათავდა. საერთოდ რატომ დავიწყეთ ამ თემაზე ლაპარაკი? ეკითხა ტერი. ჭიქა ასია და მოსვა. მელი მხოლოდ სიყვარულზე ფიქრობს, თქვა მან. ხომ ასია საყვარელო? მან გაიღიმა და გავიფიქრე, რომ ამ თემაზე საუბარი დამთავრდა. უბრალოდ ედის ქცევას სიყვარულს ვერ ვუწოდებ. ამის თქმა მინდოდა საყვარელო. თქვენ რას ფიქრობთ? ეკითხა მედა ლორას მელმა. თქვენი აზრით ეს რა არის, სიყვარულია? ამ კითხვაზე ვერ გიპასუხებ, უთხარი მელს. იმ კაც არც კი ვიცნობდი, მხოლოდ მისი სახელი მსმენია. რა უნდა ვიცოდე? აქ დეტალების ცოდნაა საჭირო, მაგრამ ჩემი აზრით შენ გინდა თქვა, რომ სიყვარული აბსოლუტი უნდა იყოს. ის სიყვარული, რომლის შესახებაც ვლაპარაკობ, მართლაც აბსოლუტი უნდა იყოს და ის მკვლელობას გამორიცხავს, თქვა მელმა. არაფერი ვიცი არც ედის და არც მისი განცდების შესახებ, მაგრამ ვის შეუძლია სხვისი განცდების განსჯა? იკითხა ლორა. ლორას ხელის ზურგით მოვეფერე. გამიღიმა. ლორას ხელი ავიღე. თბილი ხელი იყო, იდეალური მანიკური და გაპრიალებული ფრჩხილები ჰქონდა. მაჯაში ხელი ჩავავლე და მივიზიდე. როდესაც მივატოვე ვირთხების საწამლავი დალია, თქვა ტერიმ და ხელები მხრებზე მოიხვია. სანტაფეს საავადმყოფოში წაიყვანეს. იქვე ცხოვრობდით 10-ოდე მილის მანძილზე. გადაარჩინეს, მაგრამ ღრძილები დაუზიანდა. კბილებს მოსცილდა. ამის შემდეგ კბილები ეშვებივით ჰქონდა ამოშვერილი. ო ღმერთო, ამოიოხრა ტერიმ. წუთით იყუჩა, მერე ხელები ჩამოუშვა და ჭიქა აიღო. რას არაკეთებენ ადამიანები, თქვა ლორამ. ახლა უკვე თამაშგარი მდგომარეობაშია, თქვა მელმა. მოკვდა. მელმა გამომიწოდა ლამბაქი, რომელზეც დაჭრილი ლიმონი იდო. ერთი ნაჭერი ავიღე, ჭიქაში ჩავწურე და ყინულის კუბურები თითით ავურიე. მერე უფრო უარესი მოხდა, თქვა ტერიმ. პისტოლეტის ლულა პირში ჩაიდო და გაისროლა. თუმცა აქაც ვერ მიაღწია მიზანს. საწყალი ედი, თქვა და თავი გადააქნია. საწყალი, თქვა მელმა, საშიში კაცი იყო. მელი 45 წლისა იყო, მაღალი, ხმელხმელი, რბილი ხვეული თმა ჰქონდა. ხელფეხი გარუჯოდა, რადგან ჩოგბურთს თამაშობდა. როცა ნასვამი არ იყო, ძალზე ფრთხილი და ზუსტი მოძრაობებით გამოირჩეოდა. მაგრამ მაინც ვუყვარდი, მელ, დამეთანხმე, უთხრა ტერი. მხოლოდ ამას გთხოვ. ისე არ ვუყვარდი, როგორც შენ გიყვარვარ. ამას არ ვამტკიცებ, მაგრამ ვუყვარდი. შეგიძლია ამაში მაინც დამეთანხმო? მითხარი, რა გაგებით ვერ მიაღწია მიზანს, ვკითხე მელს. ლორა ჭიქიანა წინ გადმოიხარა, იდაყვები. მაგიდაზე დააწყო და ჭიქას ორივე ხელი მოუჭირა. შემომხედა. მერე მელსა და ტერის შეავლო თვალი. ნათელ სახეზე გაუცება ეტყობოდა, თითქოს უკვირდა, რომ ასეთი ამბები გადახდენოდათ თავს ადამიანებს, რომლებთანაც მეგობრობდა. რა გაგებით ვერ მიაღწია მიზანს, როცა თავის მოკვლა მოინდომა? ისევ ვიკითხე მე. გიამბობთ, როგორ მოხდა ყველაფერი, მითხრა მელმა. აიღო თავისი 22 კალიბრის პისტოლეტი, რომელიც იმიტომ იყიდა, რომ მე და ტერის დაგმუქრებოდა. სერიოზულად გეუბნები, განუწყვეტლი გვემუქრებოდა. ეტავ გენახათ, როგორ ცხოვრობდით იმ დროს, როგორც ლტოლვილები. პისტოლეტიც კი ვიყიდე, დაიჯერე. მე და პისტოლეტი, მაგრამ მართლა ვიყიდე, რომ თავი დამეცვა და მანქანაში ვინახავდი. ზოგჯერ შინიდან შუაღამისას გამოსვლა მიხდებოდა საავადმყოფოში, უნდა წავსულიყავი, ხომ გესმით? მე და ტერი მაშინ დაქორწინებულები არ ვიყავით. ჩემო პირველმა ცოლმა სასამართლოს გადაწყვეტლებით სახლი, შვილები, ძაღლი, ყველაფერი წამართვა და ტერისთან ერთად აი ამგვარ ბინაში ვცხოვრობდი. ზოგჯერ, როგორც გითხარით, შუაღამისას მიზახებდნენ და საავადმყოფოში ღამის 2 ან 3 საათზე უნდა წავსულიყავი. იქაურ ავტოსადგომზე ბნელა და ჭირის ოფს მასხამდა, სანამ მანქანამდე მივიდოდი. არ ვიცოდი, საიდან გამოვარდებოდა, ბუჩქებიდან თუ მანქანიდან, რომ მოვეკალი. ჩემი აზრით შეშლილი იყო. შეიძლება ბომბი დაედო ან სხვა რამე ექნა. როცა მოეპრიანებოდა, სამსახურში მირეკავდა. ამბობდა, ექიმთან საუბარი მინდაო და რომ ვურეკავდი, მე მუქრებოდა, ძაღლიშვილო, შენი დღეები დათვლილიაო. გულწრფელად გეტყვით, მეშინოდა. მაინც მეცოდება, თქვა ტერიმ. რასაშინელება ამოიხრა ლორა, მაგრამ მაინც რა მოხდა, როცა თავის მოკლას სცადა? ლორა იურიდიულ ფირმაში მუშაობდა მდივნად. იქ გავიცანით ერთმანეთი.
თვალის დახამხამება ვერ მოვასწარით, რომ ერთმანეთი შეგვიყვარდა. ის 35 წლისა იყო, ჩემზე 3 წლით უმცროსი. გარდა იმისა, რომ ერთმანეთი გვიყვარდა, ერთმანეთთან არ გვწინდებოდა ხოლმე. ხალისიანი იყო. რა მოხდა? იკითხა ლორამ. მელმა თქვა. თავის ოთახში პისტოლეტის ლულა პირში ჩაიდო და გაისროლა. ხმაური ვიღაცამ გაიგონა და მენეჯერს აცნობა. მოვიდნენ, კარი გააღეს, დაინახეს, რაც მოხდა და სასწრაფო დახმარება გამოიძახეს. რომ მოიყვანეს, სამსახურში ვიყავი. ცოცხალი იყო, მაგრამ უგონოდ. სამი დღე იცოცხლა. თავი ისე გაუსივდა, რომ ნორმალურ ზომას ორჯერ აღემატებოდა. ჩემს სიცოცხლეში მსგავსი არაფერი მინახავს. ტერიმეს ამბავი, რომ გაიგო, უნდა და მისულიყო და პალატაში დამჯდარიყო. ამის გამო შევკამათდით. ფიქრობდი, რომ ტერის ასეთ მდგომარეობაში მყოფი ედი არ უნდა ენახა. ფიქრობდი, საჭირო არ არის მეთქი და ახლაც ასე ვფიქრობ. კამათში ვინ გაიმარჯვა? იკითხა ლორა. პალატაში ვიყავი, როდესაც მოკვდა, თქვა ტერიმ. გონს არ მოსულა, მაგრამ მის გვერდით ვიჯექი. ედს ჩემ გარდა ახლობელი არავინ ჰყავდა. საშიში კაცი იყო, თქვა მელმა. თუ გინდა, რომ ამას სიყვარული დაარქვა, ღმერთმა ხელი მოგიმართოს. ეს სიყვარული იყო, დაიჟინა ტერიმ. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი ადამიანების შეხედულებებით ეს არანორმალურია, მაგრამ ამის გამო ის სიცოცხლეს გასწირავდა და გასწირა კიდეც. ამას სიყვარულს არ დავარქმევდი, თქვა მელმა. იმის თქმა მინდა, რომ არავინ იცის, რატომ მოიქცა ასე. ბევრი თვითმკვლელი მინახავს და არ ამგონია რომელიმე სწოდნო და რატომ მოიქცა ასე. მელმა ხელები თავზე შემოიწყო და სკამზე ქანაობა დაიწყო. ასეთი სიყვარული არ მაინტერესებს, თქვა მან. თუ ეს სიყვარულია, დაე იყოს. გვეშინო და აღიარა ტერი. მელმა ანდერძის კი დაწერა და წერილიც გაუგზავნა კალიფორნიაში ძმას, რომელიც ადრე მწვანე ბერეტებში მსახურობდა. შეატყობინა, ვინ იქნებოდა დამნაშავე, თუ მას უბედურება შეემთხვეოდა. ტერიმ თავისი ჭიკიდან მოსვა. მაგრამ მელი სწორს ამბობს. ტოლულები ვცხოვრობდით. გვეშინოდა. მელს ეშინოდა, ხომასია საყვარელო. ერთხელ პოლიციაშიც კი დავრეკე, მაგრამ ვერ დაგვეხმარდნენ. ასე გვითხრეს, ვერაფერს ვიზამთ, სანამ ედი მართლაც არ ჩაიდენს დანაშაულსო. სასაცილოა რა, თქვა ტერი. მან ბოთლში დარჩენილი ჯინი ჭიქაში ჩაისხა და ბოთლი გადააქვს გადმოაქნია. მერე წამოდგა, ბუფეტისკენ გაემართა და კიდევ ერთი ბოთლი გამოიღო. მედანიკმა ვიცით რა არის სიყვარული, თქვა ლორა. ჩვენი გაგებით, რა თქმა უნდა, თქვა მან და მუხზე მუხლი გამკრა. ახლა წესით შენს უნდა, თქვა რამე, მითხრა და ღიმილი მომანათა. საპასუხოდ მისი ხელი ავიღე და ტუჩებთან მივიტანე. შესანიშნავი სპექტაკლი გავითამაშე. ყველა გამხიარულდა. იღბალი გქონია, თქვი მე. აბა ახლავე შეწყვიტეთ, თქვა ტერი, რომ გიყურებთ გულიმერევა. თქვენთვის თაფლობისთვის არ დამთავრებულა. ღმერთო, მაპატია, ჯერ კიდევ ჭუაზე არ ახართ ბედნიერებისაგან. რამდენი ხანია რაც ერთად ხართ? რამდენი ხანი გავიდა? 1 წელი? 1 წელზე მეტი? მალე წელიწადნახევარი იქნება. გაიღიმა წამოწითლებულმა ლორამ. ცოტაც დაიცადეთ, დაგვექადნა ტერი. ჭიქა ეჭირა და ლორას დაჟინებით უყურებდა. ხუმრობ, თქვა ტერი. მელმა ჯინის ბოთლი გახსნა და ყველას დაუსხა. ახლა კი მეგობრებო, თქვა მან, სადღეგრძელოს მოусმინეთ. სადღეგრძელო მე უნდა ვთქვა. სიყვარულს გაუმარჯოს, ნამდვილ სიყვარულს. ერთმანეთს ჭიქები მივუჯახუნეთ. სიყვარულს გაუმარჯოს. სიყვარულს გაუმარჯოს. თქვით ჩვენ. სადღაც უკანაიზოში ძაღლი აყებდა. ვერხვის ფოთლები ფანჯრის მინას ელამუნებოდა. ოთახში საღამოს მზის სხივები შემოიჭრა. სილაღისა და სიუხვის დიდებული ნათელი. შეიძლებოდა ყველგანყოფილიყავით ნებისმიერ მოჯადოებულ ადგილას. ჭიქები კვლავ ავწიეთ და ერთმანეთს ისე გავუღიმეთ, თითქოს ბავშვები ვიყავით და აგრძალული ხილის გემოს გასინჯვას ვაპირებდით. მე გეტყვით რა არის ნამდვილი სიყვარული, თქვა მელმა. კარგი მაგალითი ვიცი, დასკვნები კი თვითონ გამოიტანეთ. მან ისევ დაისხა ჯინი, ყინულის კუბურა და ლიმონის ნაჭერი ჩაყარა, ვიცდით და ჩვენს კოქტეილს ვწუპავდით. ლორა და მე კვლავ ერთმანეთს შევეხეთ მუხლებით. ხელით ფილ ბარძახზე დავადე და არ ამიღია. რა იცის ნებისმიერმა ჩვენგანმა სიყვარულზე? იკითხა მელმა. მე მგონი სიყვარულის სფეროს ახალბედები ვართ. ვამბობთ, რომ გვიყვარს ერთმანეთი და ასეცა ამაში ეჭვი არ მეპარება. მე მიყვარს ტერი, ტერის კი მე ვუყვარვარ და თქვენც ერთმანეთი გიყვართ, მეგობრებო. თქვენ იცით, რა სახის სიყვარულს გულისხმობ. ფიზიკურ სიყვარულს, იმპულსს, რომელიც კონკრეტული ადამიანისაკენ გიბიძგებს და იმას, როდესაც უბრალოდ გიხარია, რომ ის არსებობს. ესა ფიზიკური და სენტიმენტალური სიყვარული, ყოველდღიური ზრუნვა სხვა ადამიანზე. მაგრამ ზოგჯერ მიჭირს იმ ფაქტის აღიარება, რომ ალბათ პირველი ცოლიც მიყვარდა. ვიცი რომ მიყვარდა. ამგაგებით ალბათ ტერის ვგავარ, ტერისა და ეცს. ცოტა ხნით ჩაფიქრდა და განაგრძო. იყო დრო, როცა პირველი ცოლის შესახებ ვფიქრობდი საკუთარ სიცოცხლეზე მეტად მიყვარს მეთქი. მაგრამ ახლა მთელი ჩემი არსებით მძულს. როგორ აიხსნება ეს, სად გაქრა ის სიყვარული? სად გაქრა? აი, რა მაინტერესებს? ნეტა ვინმე ამიხსნას. ახლა ედის შესახებ. ეც დავუბრუნდეთ. ტერი ისე უყვარდა, რომ მისი მოკვლა უნდოდა. ბოლოს კი თავი მოიკლა. მელი გაჩუმდა და ჯინი მოსვა. თქვენ მეგობრებო, უკვე წელიწადნახევარია ერთად ხართ და ერთმანეთი გიყვართ. აშკარად გეტყობათ. სიყვარულს ასხივებთ.
ისევე როგორც მედატერის თქვენს მანამდე სხვა ოჯახები ყავდათ. შეიძლება ქორწინებამდეც გიყვარდათ ვინმე. უკვე 5 წელია მედატერი ერთად ვართ და აქედან 4 წელია ცოლქმარი ვართ. დასაშინელება ისაა, თუმცა ეს მანუგეშებელიცაა, თუ გნებავთ, რომ თუ ერთ-ერთ ჩვენგანს რამე შეემთხვევა, მაპატიეთ რომ ამას ვამბობ, ფიქრობ მეორე ადამიანი ცოტა ხანს იგლოვებს, ხომ იცით? მერე კი გონსმოვა და მალე ისევ შეუყვარდება ვინმე. ყველაფერი ეს, მთელი ეს სიყვარული, რომელზეც ვლაპარაკობთ, მხოლოდ მოგონებად დარჩება. შეიძლება მოგონებაც არ დარჩეს. ცდები? ბევრს ყვედობ? იმიტომ რომ მინდა შემისწოროთ თუ ცდები. მინდა ვიცოდე. იმის თქმა მინდა რომ არაფერი ვიცი და ამას მევე ვაღიარებ. მელკ თხოვ, თქვა ტერიმ. მელისკენ გადაიხარა და მაჯაზე ხელი მოჰკიდა. რა იყო დათვერი? საყვარელო დათვერი? ცირფასო უბრალოდ ვლაპარაკობ, თქვა მელმა. ხომ ასია? რაში მჭირდება დათრობა, რათა ვთქვა ის, რასაც ვფიქრობ? იმის თქმა მინდა რომ ჩვენ ვსაუბრობთ, ხომ ასია? თქვა მელმა და ტერის ჩააშტერდა. საყვარელო, მე არ გაკრიტიკებ, თქვა ტერიმ, ჭიქა აიღო. დღეს გამოძახებები არა მაქვს, თქვა მელმა. ნება მომიცით შეგახსენოთ. გამოძახებები არა მაქვს, თქვა მან. მელ, ჩვენ გვიყვარხარ, უთხრა ლორამ. მელმა ლორას შეხედა. ისე შეხედა, თითქოს ვერ ცნობდა. თითქოს ლორა ის ქალი არ იყო, რომელიც სინამდვილეში გახლდათ. მეც მიყვარხარ ლორა, თქვა მელმა. შენც მიყვარხარ. ნიკ, იცით რა? თქვა მელმა. თქვენ ჩვენი მეგობრები ხართ. მან ჭიქა აიღო. ჩემი შეხედულების დასადასტურებლად თქვენთვის ერთი ამბის მოყოლა მინდოდა. თქვა მელმა. რამდენიმე თვის წინ მოხდა, მაგრამ ახლაც კი გრძელდება და უნდა გრცხვენოდეს, როდესაც ვამბობთ, თითქოს ვიცით, რა ზე ვლაპარაკობთ, როცა სიყვარულზე ვლაპარაკობთ ხოლმე. გეყო, თქვა ტერიმ. თუ მთვრალი არ ახარ, მთვრალივით ნუ იქცევი. სიცოცხლეში ერთხელ მაინც მოკეტე, უთხრა მელმა ძალზე მშვიდად. ერთი წუთით მაინც მომანიჭე ეს სიამოვნება. მოკლედ როგორც ვთქვი, შტატების საზღვარზე მოხუცი ცოლქმარი ავარიაში მოხვა. ერთი ყმაწვილი დაეჯახა და საშინლად დასახიჩრდნენ. არავის ჯეროდა რომ გადარჩებოდნენ. ტერიმ ჯერ ჩვენ შემოფხედა, მერე მელს, შეშფოთება ეტყობოდა, თუმცა შეიძლება ვაჯარებ. მელმა ბოთლი გადმოგვცა. იმ ღამეს საავადმყოფოში გამომიძახეს, განაგრძო მელმა. მაისი იყო, ან შეიძლება ივნისი. მე და ტერი ისის იყო სავახშმოდ, დავსხედით, რომ საავადმყოფოდან დარეკეს. ავარია მოხდაო. მთვრალი ყმაწვილი მოზარდი მამამისის პიკაპით დაეჯახა ამოხუცების ტრაილერს. ცოლქმარი 75 წლისა იყო, ბიჭი 18-19 წლისა. ადგილზევე დაიღუპა. საჭმ კერდის ძვალი შეუნგრია. მოხუცები ცოცხლები იყვნენ. გესმით? ოღონდ ცოცხალ მკვდარნი, უამრავი მოტეხილობა, შინაგანი ორგანოების დაზიანება, სისხლჩაქცევები, კონტუზია, ღიაჭრილობები და ორივე სტუნის შერყევა. მერწმუნეთ, საშინო მდგომარეობაში იყვნენ. ხო და რა თქმა უნდა, ასაკიც აუარესებდა მდგომარეობას. ქალი უფრო მძიმედ იყო, ვიდრე მისი ქმარი. სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ელენთა ჰქონდათ გახეთქილი და მუხლისძვლები გატეხილი. მაგრამ ხვედები ეკეთათ და როგორც ჩანს, ამან გარკვეულწილად იხსნა. მოქალაქენო, გადმოგცემთ საგზაო უსაფრთხოების საბჭოს რეკლამას, თქვა ტერი. თქვენ გესაუბრებათ ჩვენი ოფიციალური წარმომადგენელი მელვინ R. მაგგინისი და გაიცინა. მელ, თქვა მან, ზოგჯერ აჭარბებ, მაგრამ მიყვარხარ ჩემო კარგო. მეც მიყვარხარ, მიუგო მელმა და მაგიდაზე გადაიხარა. ტერიმაც გადმოიწია, ერთმანეთს აკოცეს. ტერი მართალია, თქვა მელმა და ისევ დაჯდა. ხვედები არ დაგავიწყდათ. სერიოზულად რომ თქვათ, ეს მოხუცები ძალიან მძიმე დღეში იყვნენ. საავადმყოფოში რომ მივედი, ბიჭი როგორც გითხარით, უკვე მკვდარი იყო. საკაცაზე ესვენა, კუთხეში. მოხუცებს თვალი შევავლე და მისაღები განყოფილების ექთანს დავავალე დაუყოვნებლივ გამოეძახა ნევროპათოლოგი, ორთოპედი და ორი ქირურგი. სასმელი მოსვა. შევეცდები მოკლედ გიამბოთ, თქვა მან. მოკლედ ისინი საოპერაციოში წაიყვანეს და იქ თითქმის მთელი ღამის განმავლობაში გიჟებივით მუშაობდნენ. ცოლქმარს ორგანიზმის წარმოუდგენელი რეზერვები ჰქონდა. ასეთ რამეს წამსვევამჩნევთ ხოლმე. ამიტომ შეძლებისდაგვარად ყველაფერი ვიღონეთ და დილისთვის მათი გადარჩენის შანსი 50-50-ზე იყო. ქალს შესაძლოა ნაკლები შანსი ჰქონდა. ხო და მეორე დილას ისინი ჯერ კიდევ ცოცხლები იყვნენ. კარგი, ინტენსიურ თერაპიაში გადავიყვანეთ. იქ ავადმყოფებს აპარატზე აერთებენ და ორი კვირის განმავლობაში ასე მკურნალობენ. როდესაც ყველა მაჩვენებელი უმჯობესდება, პალატაში გადახავთ. მელი გაჩუმდა. იცი რა, თქვა მან. მოდი სასმელი გამოვცალოთ და ამ ოხერ ჯინს აღარ გავეკაროთ. მერე წავიდეთ და ვივახშმოთ, კარგი? მე და ტერი ერთი ახალი რესტორანი აღმოვაჩინეთ. იქ წავიდეთ იმ ახალ რესტორანში. მაგრამ არ წავალთ, სანამ ამ ქეციან, იაფასიან ჯინს არ გამოვცლით. ტერიმ შენიშნა. სიმართლე გითხრათ, იქ ჯერ კიდევ არ გვისადილია, მაგრამ კარგი რესტორანია. გარედან ასე ჩანს, ხომ გესმით? გემრიელი საჭმელები მიყვარს, თქვა მელმა, თავიდან რომ დამეწყო ცხოვრება მზარეული გავხდებოდი. ხომ ასია ტერი, თქვა მელმა. მან გაიცინა და თითით აურია ყინული ჭიქაში. ტერი მიცის, თქვა მან. ტერი გიამბობთ, მაგრამ აი, რის თქმა მინდა?
წარსულში სხვა დროში დაბრუნება რომ შეიძლებოდეს, რაინდობას ვისურვებდი. ჯავშანი ბევრი საფრთხისაგან დამიცავდა. რაინდებს იოლი ცხოვრება ჰქონდათ, სანამ დენს მუშკეტებს და პისტოლეტებს გამოიგონებდნენ. მელს მოეწონებოდა შუბით ხელში ცხენზე ჯირითი თქვატერი და მშვენიერი ქალბატონის ხურსახოცის ტარება დასძინა ლორამ. ან თვით ქალის ტარება, თქვა მელმა, უსირცხვილო გაიცინა ლორამ. ყმაგლეხის სხეულში რომ დაბრუნებულიყავი, ყმაგლეხები ძველად არც ისე კარგად ცხოვრობდნენ, თქვა ტერი. ყმაგლეხები ყოველთვის ცუდად ცხოვრობდნენ, თქვა მელმა, მაგრამ მგონი რაინდებიც ვიღაცის ვაზირები იყვნენ. განა ასე არისო? გამოდის რომ ყველა ვიღაცის ვაზირია, ასე არაა ტერი. მაგრამ რაინდების ეპოქაში ყველაზე უფრო ის მომწონს მათი სატრფოების გარდა რომ საჭურველი ჰქონდათ და ისიც რომ მათი დასახიჭრება ადვილი არ გახლდათ. მანქანები მაშინ არ იყო, ხომ იცით? და არც მთვრალი ბიჭები, რომლებიც უკანალს გიგლეჯენ. ვასალები, თქვა ტერი. რა? იკითხა მელმა. ვასალები, გაიმეორა ტერი. მათ ვასალებს უწოდებდნენ და არა ვაზირებს. ვასალები, ვაზირები, თქვა მელმა. რა განსხვავებაა? ხომ მიხვდი, რის თქმაც მინდოდა? კარგი, თქვა მან. განათლება მაკლია. რა თქმა უნდა, ქირურგი, კარდიოლოგი ვარ, მაგრამ ეს მხოლოდ ხელობაა. ორგანიზმში ვცრები და ვარემონტებ. თამდაბლობა არ გიხდება, უთხრა ტერი. ის მხოლოდ საწყალი ჯარაექიმია, თქვი მე, მაგრამ ზოგჯერ რაინდებს თავიანთ აბჯარში სული ეხუთებოდათ, მელ. გულის შეტევაც კი ემართებოდათ, როცა ძალიან ცხელოდა. იღლებოდნენ და ძალას კარგავდნენ. სადღაც წავიკითხე, რომ ცხენებიდან ვარდებოდნენ და აბჯარი ხელს უშლიდათ წამოდგომაში. ზოგჯერ თავიანთივე ცხენები თელავდნენ ფლოქვებით. საშინელებაა, თქვა მელმა. ეს ხომ საშინელებაა, ნიკი. ალბათ იცვნენ და ელოდნენ, სანამ ვინმე არ მოვიდოდა და მათგან წვაც არ შეწვავდა. რომელიმე სხვა ვაზირი, თქვა ტერი. სწორედაც, თქვა მელმა. რომელიმე ვასალს შეეძლო მოსულიყო და ესაცოდავი თავისი შუბით გაეგმირა სიყვარულის ან სხვა რამის გამო, რატომაც ომობდნენ მაშინ. იმავე მიზეზის გამო, რატომაც ახლა ვომობთ, თქვა ტერი. არაფერი შეცვლილა, თქვა ლორამ. სახე კლავინდებურად შევარდისფებული ქონდა. თვალები უბწყინავდა. ისე მოსვა ჭიქიდან. მელმა კვლავ დაისხა ჯინი. იარიღზე დაწერილ ციფრებს დააკვირდა. მერე ნელა დადგა ბოთლი მაგიდაზე და ნელა გაიწოდა ხელი ტონიკისკენ. რა მოუვიდათ მოხუცებს? კითხა ლორამ. არ დაგიმთავრებია. ლორამ ვერაფრით მოუკიდა სიგარეტს. ასანთის ღერები უქრებოდა. მზიშუკი ოთახში ახლა სხვანაირი იყო. ცვალებადი, ნაზი, მაგრამ ფანჯრის იქით ფოთლები ისევ ირხეოდა და ფანჯარაზე და სამზარეულოს დახზე ნაირ-ნაირ ჩრდილებს აფენდა. რა თქმა უნდა, სხვადასხვა გვარი ჩრდილები იყო. რა მოუვიდათ მოხუცებს, ვიკითხე მე. მოხუც და უფრო ბრძენ ადამიანებს, თქვა ტერიმ. მელი მას დააშტერდა. ტერიმ თქვა, დაამთავრე ის ამბავი საყვარელო. უბრალოდ გაჯავრებ, შემდეგ რა მოხდა? ტერი, ზოგჯერ, თქვა მელმა. მელ გთხოვ, თქვა ტერიმ. სულ ასეთი სერიოზული რატომ ხარ, ძვირფასო? ხუმრობა არ გესმის? სადა აქ ხუმრობა? თქვა მელმა. მამზერა ლორაზე გადაიტანა და უთხრა. ლორა, ტერი რომ არ ყოლოდა და ასე ძლიერ რომ არ მყარებოდა და ნიკი ჩემი საუკეთესო მეგობარი რომ არ ყოფილიყო, შემიყვარდებოდი. მოგიტაცებდი საყვარელო. მოყევი, უთხრა ტერიმ. მე კი იმ ახალ რესტორანში წავიდეთ. კარგი, თქვა მელმა. რაზე შევჩერდი? იკითხა მან. მაგიდას შეხედა, შემდეგ თხრობა დაიწყო. ყოველდღე ნახულობდი მათ, ზოგჯერ დღეში ორჯერაც. თუ სხვებთანაც ვიყავი გამოძახებული. ორივე თაბაშირსა და ბანდებში იყო თავით მეხებამდე გახვეული. ხომ იცით, კინოში რომ აჩვენებენ ისე. ზუსტად ისე გამოიყურებოდნენ, როგორც კინოში გინახავთ. ნახრეტები იყო დატოებული თვალებისთვის, ცხვირისა და პირისათვის. ქალს ფეხები ჰქონდა ჩამოკიდებული. ქმარი ხანგრძლივ დეპრესიაში იყო. რომ გაიგო ცოლი გადარჩებოდა, მაშინაც კი ვერ დააღწია დეპრესიას თავი. და არა ავარიის გამო. ავარიის გამო კი წუხდა, მაგრამ სხვა მიზეზიც ჰქონდა. პირისთვის გამოჭრილ ნახრეტებთან დავიხარე. მან კი არაო მითხრა. ავარიის გამო კი არ წუხარ, არამედ იმის გამო, რომ თვალებისთვის დატოებული ნახრეტებიდან ცოლს ვერ ვხედავო. ამის გამო იყო ასე ცუდად. წარმოგიდგენიათ? სერიოზულად გეუბნებით, კაც გული უკვდებოდა, რომ თავის წყეულ თავს ვერ აბრუნებდა და თავის წყეულ ცოლს ვერ ხედავდა. მელმა თვალი შეგვალო და თავი გააქნია. აკვირვებდა ის, რაც უნდა ეთქვა. ესე იგი, იმ ბებერკუანას ისკლავდა, რომ თავის დედა გახარებულ ბებრუხანას ვერ ხედავდა. მელს შევხედეთ. გესმით, რას გეუბნებით? შეიძლება იმ დროისთვის ყველანი ცოტათი მთვრალები ვიყავით. მახსოვს ყველაფერს ბუნდოვნად ხედავდი. შუქი ოთახიდან გაედინებოდა, ფანჯრიდან გადიოდა იქით, საიდანაც შემოვიდა, მაგრამ არავინ ამდგარა, რომ სინათლე აენთო. მისმინეთ, თქვა მელმა. მოდი ესო ხელი ჯინი დავლიოთ. მგონი ყველას ეყოფა. მერე წავიდეთ და ვჭამოთ. იმ ახალ რესტორანში წავიდეთ. მელს დეპრესია სჭირს, თქვა ტერიმ. მელ, წამოს რატომ არ სვამ? მელმა თავი გააქნია. უკვე მთელი წამალი გადავყლაპე.
დროდადრო ყველას გჭირდება წამლები, ვთქვი მე. ზოგიერთს ისინი დაბადებიდანვე სჭირდება, თქვა ტერი. თითით რაღაცას შლიდა მაგიდიდან, მერე აღარ შლიდა. შვილებს დავურეკავ, თქვა მელმა. საწინააღმდეგო ხომ არაფერი გაქვთ, ბავშვებს დავურეკავ. მერე მარჯორიმ რო აიღოს ყურმილი, კითხა ტერი. მეგობრებო, გსმენიათ რამე მარჯორის შესახებ? საყოველო ხომ იცი რომ მარჯორის არ უნდა დაელაპარაკო, უფრო უარესად იგრძნობ თავს. მარჯორის არ დაველაპარაკები, თქვა მელმა, მაგრამ ბავშვებთან ლაპარაკი ნამდვილად მინდა. ერთი დღე არ გავა ისე, რომ მელმა არ თქვას, ნეტა მალე გათხოვდეს ან მოგვდეს მაინცო, თქვა ტერი. ჯერ ერთი გვაკოტრებს. მელი ამბობს, მარჯორი ჩემ ჯიბრზე არ თხოვდებაო. მეგობარი მამაკაცი ჰყავს, რომელიც მარჯორისთან და მის შვილებთან ერთად ცხოვრობს. ამიტომ მელს მარჯორის მეგობრის რჩენაც უხდება. ფუტკრებზე ალერგია აქვს, თქვა მელმა. ღმერთს ვთხოვ, რომ გათხოვდეს ან სასიკვდილოდ დაკბინონ. გრცხვენოდეს, თქვა ლორამ. ზ თქვა მელმა. თითებით ფუტკრებს გამოსახავდა და ტერი წყელთან ზუზუნებდა. შემდეგ ხელები დაუშვა. სოფიანია, თქვა მელმა. ზოგჯერ ვფიქრობ, მე ფუტკრის ტანსაცმით ხომ არ ვეახლო? ხომ იცით, ჩაჩქნის მსგავსი ქუდები ახურავთ. წინ ბადი აქვთ ჩამოფარებული. დიდი ხელთათმანები და ძალიან დაგებული ლაბა და აცვიათ. კარზე დავაკაკუნებ და სახლში ფუტკრების გუნდს შევუშვებ. მელმა ფეხი ფეხზე გადაიდო. მგონი, ამან უამრავი დრო წაართვა. მერე ორივე ფეხი იატაკზე დადგა და წინ გადაიხარა. იდაყვები მაგიდაზე ეწყო, ნიკაპით ხელებს ეყრდნობოდა. ალბათ შეიძლება არც დავურეკო ბავშვებს. ალბათ სასწრაფო არაა. იქნებ უბრალოდ წავიდეთ და ვჭამოთ, რას ფიქრობთ? თანახმა ვარ, ვთქვი მე. ჭამა არ ჭამა, ან უბრალოდ დალევა. მზად ვარ, ჩამავალი მზისკენ გავექანო. რა გაგებით, ძვირფასო? სწორედ ამ გაგებით, ვთქვი მე. იმ გაგებით, რომ მზად ვარ განვაგრძო. ესაა და ეს. მეც წავიხემსებდი, თქვა ლორა. მგონი ჩემს სიცოცხლეში არ ყოფილიყარ ასეთი მშიერი. აქ წასახემსებელი არაფერი გაქვთ? კრეკერებსა და ყველს გამოვიტან, შესთავაზა ტერიმ. მაგრამ ტერი არ ამდგარა და არაფერი გამოუტანია. მელმა თავისი ჭიქა გადაატრიალა და ჯინი მთელ მაგიდაზე დაღვარა. ჯინს ბოლო მოეღო, თქვა მელმა. მე რა? შეეპასუხა ტერი. მესმოდა როგორ მიძგერდა გული. მესმოდა როგორ ძგერდა ყველას გული. მესმოდა ჩვენი ხმაური, თუმცა არც ერთი ჩვენგანი არ შერხეულა. მაშინაც კი, როცა ოთახში დაბნელდა. კონუსმენტ რადიო პოდკასტს ამერიკული მოთხრობა. პროექტის რეგიონული პარტნიორები არიან: რადიო მარნეული, ინოწმინდის სათემო რადიო ნორი, ახალციხის რადიო სამხრეთის კარიბჭე და ქუთაისის რადიო ძველი ქალაქი. პროექტი ხორციელდება საქართველოში ამერიკის საელჩოს მხარდაჭერით. თქვენ უსმენთ რეიმონდ კარვერის მოთხრობას „რაზე ვლაპარაკობთ, როცა სიყვარულზე ვლაპარაკობთ ხოლმე“, რომელიც თარგმნა თამარ ლომიძემ და წაიკითხა მწერალმა ნესტან კვინიკაძემ. ნესტან, ეს მოთხრობა ალბათ ერთ-ერთი გამორჩეულია იმით, რომ მისი არ მხოლოდ შინაარსია განხილვის საგანი, არამედ მისი შექმნის ამბავიც, რაც კარვერისა და მისი რედაქტორის გორდონ ლიშის ურთიერთობას უკავშირდება. კი ბატონო. ხო, დასაწყისში ჩვენ თქვით, რატომ შევარჩიე თქვათ რაიმონდ კარვერი რეალურად და რატო შევარჩიე ეს მოთხრობა შესანიშნავი კრებულიდან, იმიტომ რომ ერთი მეორეზე საუკეთესო მოთხრობებია და მართლაც რთულია ამ არჩევანის გაკეთება. შევარჩიე იმიტომ რომ რაღაც თვალსაზრისით და მიუხედავად იმისა, რომ რედაქტორსა და მწერალს შორის არსებულ ჭიდილში გამოკვეთილია საბოლოოდ ეს მოთხრობა. მაინც ვფიქრობ, რომ რაღაცა ავატარად შეგვიძლია მოვიაზროთ კარვერის. იმიტომ რომ აქ საბოლოო ჯამში არის ის, რის გამოც გვიყვარს ჩვენ ეს ავტორი. და ბუნებრივია ასევე შევახსენოთ ჩვენ მსმენელს, რომ ამბობენ ასე, რომ არსებობს ორი კარვერი. ზუსტად იმიზეზით, რომ ალბათ აქვთ ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ისტორია რედაქტორის და მწერლის ურთიერთობის და ეს გოლდონ ლიში, რომელიც რედაქტორის პიგმალიონად წოდებული, რომელთანაც ძალიან დაძაბული ურთიერთობა ჰქონდა, სწორედ იმიზეზით, რომ ეს იყო ყველაზე დაუნდობელი რედაქტორი ალბათ რედაქტორების, ასე ვთქვათ, ისტორიაში, ხო? მაგრამ იმავდროულად აქ საქმე ისაა, რომ ლიში ამბობდა, მე რომ არ გამერედაქტირებინა, რეალურად ის არ იქნებოდა არაფერი, ხო? და თქვათ ყურადღებას არ მიიქცევდაო. ფოტოში გაწოდე ამას ერთ-ერთ წერილში, რომელიც ნიუ-იორკ ტაიმსმა გამოაქვეყნა მერე მოგვიანებით. კარვერი წერდა იგი ზუსტად იგივეს, რომ ყველაფერი
მნიშვნელოვანი ძილთასაც რადაც მე ვითვლები შენი დამსახურება. იცით რა არის, აი ძალიან რთული ცხოვრება ქონდა კარვერს, რთულეს აწეწილი, ნუ ალკოჰოლზე დამოკიდებულებამ ალბათ ყველაფერი განსაზღვრა საბოლოო ჯამში და ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც მას ხშირად წინააღმდეგობის გაწევა არ შეეძლო, ან პირიქით რაღაც არასწორს გადაწყვეტილებას იღებდა, სწორედ მისი ეს მდგომარეობა იყო და რეალურად არ ვიცი ხა საბოლოო ჯამში ცუდ არაფერი არ დაუშავები, თუმცა ეს ავტორისთვის ძალიან რთულია, როდესაც მაგალითად აი ჩვენ თქვით რომ არსებობს ეგეთი გამოცდილება, როდესაც ისეთი ეს არ იყოს სტილისტური ჩარევა, იმ მას შეეძლო ამოიღო მაგალითად საკითხულმა ლოცვა, როდესაც თავარი გმირის ასე თქვა თავარი ეპიზოდია ეს, ხო? და ამ მოთხრობაშიც ბოლო ხანებში გავეცანი ორიგინალ ვარიანტს, რომელსაც სხვა სახელი აქვს ყველაფერთან ერთად, დამწყებნი, ხო, ესე ითარგმნი beginners და ეს კარვერის ცოლმა მერე დიდი ბრძოლის მერე გამოქვეყნა ნიუ-იორკში 2007 წელს თუ არ ვცდები, იყო სრული შოკი ჩემთვის, იმიტომ რომ ეს არის სრულიად სხვა მოთხრობა იმისთან შედარებით, რაც ახლა შენ წაიკითხე. და ამავდროულად ფედიშ მეც დავამატებ, რომ ჩვენ სადაც ვამთავრებთ მოთხრობას, აქედან კიდე 4 ფურცელი აქვს კარვერს თავის ორიგინალში, ხა? ხო, ეს ბრძოლა არსებობს და როგორც თქვით, ეს გაყოფილი მკითხველიც არსებობს, თუმცა აი მართლა ამის გამოც ჯერის ერთი ეს არის მწერალი, რომელიც აი ამ ტკბილხმოვანებისგან დაცლილი წინადადებებით ზეცართავების გარეშე რაღაცა ეს ტი მოკლე, ხო, ტექსტი დადებებით რეალურად რაც გააკეთა ცეცხლი წაუკიდა მართლა მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის ამ ლიტერატურულ სცენას და მე თვითონ ახლა გადაჭარბებული თუ არ იქნება რეალურად რაც არის კარვერი მთავარი ეს არის წამყვანი დიალოგები, ხო, და რაღაცა ამერიკული ტრაგედია დიალოგებში შეგვიძლია ასე დავარქვათ, იმიტომ რომ ყველაზე სოციალურად მნიშვნელოვანი, ხო, რაც შეიძლება იყოს, ხა არტისტული მხარე ერთია და ვიცით და არავინ არ უკამათოთ, ეს არის მისი თანამედროვე ამერიკელების აი ეს ყველაზე გარდამტეხი დრო და შესაბამისად ასეთივე პრობლემები და ასეთივე გამოწვევები. მე წარმოვადგენ ამერიკელების 75%-ს, იმიტომ რომ სა დაბალი საშუალო ფენის ამერიკელებს. თუმცა ამაზეც კამათობენ, ეხლა რომ არ წერდა მხოლოდ ამ ფენისთვისო, იმიტომ რომ მის სხვადასხვა ტექსტებში გაბნეულია ეს, მაგრამ ძალიან ბევრ საუბრობენ ამ შესახებ და ამოუწურავია, ამიტომაც ხდება რომ რეალურად ყოველთვის უბრუნდებიან და განსაკუთრებით ახლა კიდე ახალი ტალღა იყო რამდენიმე წლის წინ, როდესაც დაუბრუნდნენ კარვერს ამერიკელები და ჯერსი ძალიან გასაკურია ეს თავის დროზე არ ყოფილიყო ყურადღების ცენტრში, იმიტომ რომ ვოლტმანმა საერთოდ ახალი სიცოცხლე მისცა კინოვერსიით, იმიტომ რომ მან გააერთიანა რამდენიმე მოთხრობა და როგორც ვიცით, უერთგულა მის გაურედაქტირებელ ტექსტებს, რაშიც ცოლიც ეხმარებოდა სცენარში და ეს არის კი, ხელმეორე ტალღაში რომ ის კი, შორტკატს, ეს არის აი წინვალე კინოეკრანიზაცია საუკეთესო, რა ვიცი, თუ არ გინახავთ, აუცილებლად გირჩევთ, იმიტომ რომ არის რაღაც ერთ-ერთი შედევრი და სწორედ ეს აი ეს პრობლემები, რაშიც იხრჩობოდა თავის დროზე ამერიკა და რაც სამცხორო ძალიან მოგვაგონებს თანამედროვე საქართველოს მთელი ეს ვარჯი იდენტობის ზებნით დაწყებული ძალადობით დასრულებული, იმიტომ რომ ამ მოთხრობას რაც შეეხება კონკრეტულად, როგორც შენ თქვი, ძალიან აწეწილი ცხოვრება ქონდა და ზუსტად იმ პერიოდს ემთხვევა, ეს თვითონ 91 წელს გამოვიდა მოთხრობა, მაგრამ მანამდე დაწერილი და ზუსტად იმ პერიოდს ემთხვევა, როდესაც კარვერმა გამოიარა მძიმე ალკოჰოლიზმის პერიოდი და საბოლოოდ გამოძრო აქედან. მაგრამ ამასთანავე ეს ემთხვევა მის ძალიან რთულ განქორწინების ამ პირად ცხოვრებაში არეულ პერიოდს და სავარაუდოდ ამის გამოძახილი შეიძლება იყოს ეს. კი, ცხადია, ასეც იქნებოდა, იმიტომ რომ ხა წარმოუდგენელია, კარვერი იყო 19 წლის, როდესაც ორი შვილი ყავდა უკვე და აი ზიმესი მართლა შრომა ჭირდებოდა და ეს ძალიან დამთრგუნველია, ბუნებრივია, როდესაც ფიზიკურად გიწევს შრომა და სხვაშორის მის ცოლსაც, ამ პირველ ცოლსაც, რომელიც სადაც საკითხული მაქვს, რომ რეალურად აი მართლა სანიტრად მუშაობდნენ იმისთვის, რომ საბეჭდი მანქანა ეყიდათ და ხო, აი ძალიან ძალიან რთული, მართლა რთული ცხოვრება გაიარეს და ბუნებრივია ეს რაღაც თვალსაზრისით მიძღუნა თუ არ არის გამოძახილი ყველა შემთხვევაში არის, ხო, ამ სიყვარულთან, ამ განქორწინებაზე, რაც იყო ძალიან ძიმე, ბუნებრივია, მაგრამ იყო, ხო, მნიშვნელოვანი არის ის, რომ სხვა შორის აი ამ მოთხრობაში ნარატორი როგორც ჩნდება, სხვა შორის აი მე როდესაც გადავავლე თვალი ორიგინალ ვერსიას, რეალურად არის ის, რომ
ლიში, ლიში თითქოს აი გააქვს რაღაცა ზედმეტად ეჩვენება ყველა ესეთი დამოუკიდებელი შეფასება შეიძლება ასე ითქვას, ხო? და აი რაღაცა შიშველს ბოლომდე გაშიშვლებულს ტოვებს ამ ავტორებს. ხო, ბუნებრივია ალბათ ეს მოთხრობა და საერთოდ ეს სახელწოდება კიდევ ერთი მიზეზი მე რის გამო ჩემთვის იქცევს ყურადღებას, ჩემს ეზოში გვაქვს ნეონის სახით, ასე ვთქვათ, და ბევრი ჩემი მეგობრისთვის ითქვა იქცა ინსპირაციად, ისე როგორც თელ მსოფლიოშიც ასე არის, რომ კი ბატონო, კი ინსპირაციით, ხო, ნუ რაღაც გებეჭდება ტვინში. აა, სხვანაირად არ შეიძლება იყოს, იმიტომ ჯერ ერთი ხო, რეალურად ესე დავიბრალებთ ხოლმე და საბოლოო ჯამში ამოთხრობაში ეს არის, ხო, რომ რა სასოწარკვეთილი ადამიანები რეალურად და შელობა იმის შესახებ თუ რა არის სიყვარული. და ეს პერსონაჟების ხრივ ოთხივე არის განქორწინებული, როგორც თვითონ აღნიშნავენ. და ნუ რაღაც დეტალებში შედიან, ზოგიერთის ყავს ორი წყვილი. ესენი თვითონ არიან სიყვარულის სხვადასხვა სახეები, რომ მელი როგორც რომანტიკოსი, ტერი როგორც ტოქსიური სიყვარულის გამოცდილებით, ლორა დენიკი როგორც ფიზიკური თუ აი ეს ახალი სიყვარული. ხო, როგორც ახასიათებს ახალბედა სიყვარულს. ხო და ანუ ისე გამოვიდა, რომ რაღაც მთელი სპექტრი მოქცა კარვერმა ამ იმით, რა ქვია. ხო, ნუ კარვერი რეალურად ასეთია. ზოგჯერ რა არის ხო რეალურად შეიძლება მთელი აქცენტი იყოს ჯინისმაზე, ისე როგორც სხვა მოთხრობებში შეიძლება იყოს რაღაც მარტივი საცეკვაო ნომერი, ჭამა უბრალოდ, ხო, მაგრამ ზუსტად აი აი ამ ყოველდღიურობაში და აი ამ ყოფით არაფრით გამორჩეულ სიტუაციებში მართლა წყლის მოვარდნასავით არის ხოლმე ეს ამბები, იმიტომ რომ კარვერი ჩემთვის რეალურად არის და ამ მოთხრობაშიც ეს არის აღმოჩენა ძალიან ახლობელი ადამიანის და რეალურად იმის ამოტივტივება აი თურმე როგორები ვყოფილვართ. ამ შემთხვევაში, როდესაც არ იცი შენ თვითონაც, ხო, შენი საკუთარი თავის აღმოჩენაც და მეორე ადამიანის აღმოჩენაც, იმიტომ რომ არაერთ მოთხრობაშია ასე, არის ერთი შესანიშნავი მოთხრობა, ხო, წყალზე გამახსენდა, სადაც აი ცოლი ვერიჯერებს, როგორ შეიძლება ქმარს და მის მეგობრებს ეპოვნათ, ასე სათევზაოდ თუ ლუდის დასალევად წასულებ, დინარესთან ეპოვათ გარდაცვლილი გოგონას გვამი და იმ წუთასვე არ ქონოდათ რეაგირება ამაზე, როგორ დაალევენ, როგორ დაისვენებენ, ხო, ეს სიმძაფრეს ხო შეიძლება აი ეკრანიზაციებში კიდე უფრო ზუსტია და სასტიკია. ეს გულგრილობა, ხო, რომელიც თავს იჩენს ხოლმე. და აქაც ასეა ზუსტად ამ მოთხრობაშიც, თითქოს აი რაღაცა სიმკაცრე რაღაც ეს ხშირად ამბობენ, რომ თითქოს გორდონ ლიშის ისიც არის ეგ, იგივე აი ამ მოთხრობის ორიგინალური ვერსია უფრო ადამიანური იყო, იქ უფრო აი ეს მოხუცებიც უფრო კი ბატონო, ზუსტად აი მოხუცები ხანხებული უფრო პიროვნულად უდგებოდა და გორდონ ლიშმა ეს მოასწია ეს პლასტი მთლიანად და გახადა უფრო მკაცრი, უფრო ისეთი განყენებული და უფრო მკაფიოა ჩემთვის, ხო, ასეთი განსდამაქ და ეს ზუსტად მოხუცების ეპიზოდი, რაც ორიგინალში საკმაოდ გაწელილია, შეიძლება ასე ითქვას, ცოტა შეიძლება გაგფანტოს, აქ ზუსტად ეს არის, აი შოკი რეალურად, რის გამოც რა რთული დასაჯერებელია, რომ ესე იგი კაცს ჰქონდეს დეპრესია, მოხუც კაც, მომაკვდავ კაც, რომ ვერ ხედავს თავის სოლს, ანუ თუმცა იქ მე ძალიან მომეწონა, ძალიან შთამბეჭდა იყო ჩემთვის ის ეპიზოდის, როცა ის ყובה როგორ გაყავდა ჯერ კიდევ ახალგაზრდა წყვილს განმარტოებულები რო იყვნენ და ზამთარში იკეტებოდნენ სადღაც აიოვაში თუ შტატში, საღამოვით როგორ ცეკავდნენ მარტოებით, სანამ ყველა ფირფიტას არ იცეკვებდნენ და მეორე როგორ იძინებდნენ და ესმოდათ თოვლის ფანტელების ვარდნის ხმა. კი, ხო, და ეს ყველაფერი უკვე ამოღებულია, იმიტომ რომ თავისი რაღაცა დღის წესრიგ აქვს რედაქტორს, ასე ვთქვა. და ასევე დასასრულსაც ეხება, ეს არის სამოთხრობის ორი დასასრული, არის გორდონ ლიშის დასასრული და არის კარვერის დასასრული. რა შეგიძლია თქვა ამაზე? იცი რა არის, ლიში ალბათ რეალურად გადაწყვეტს, როგორც ვთქვათ, რა სტრატეგიაც აქვს, თუ შეიძლება ხა ეს სიტყვა არ მომწონს აქ, მაგრამ რეალურად ესე არის, იმიტომ რომ ლიში იყო ზუსტად ის რედაქტორი, რომელსაც სტრატეგიაზე მუშაობდა და გაამართლა ნამდვილად, ხო, აი ესეთივე რაღაცა შრალად ის ზუსტად იმის სურვილით, რომ აი აქ თავდება და ყველანი გაკურობულები რჩებით, ხო, მკითხველი, რომ აი თითქოს არ უნდა დამთავრდეს აკდა. კარვერისთვის რეალურად ხო მაინც ეს რაღაც ადამიანური და რაღაცა ვთქვათ უფრო მეტილად სინანულის განცდა, ბუნებრივია უფრო ჩანს და არის, მაგრამ უფრო მეტ დეტალებში შედის მანდაც პირად დეტალებში, ბატერის სადაც ერიყება თავის რაღაც ძალიან. ხო, მაგრამ აი ლიში იმას გვიტოვებს ჩვენ, რომ ჩვენ გამსაზღვროთ ეს, ხო, იმიტომ რომ იქ უკვე ბოლოსკენ როგორი მართლა
რაღაც უკვე სასოწარკვეთა არის რეალურად, ხო? იმიტომ რომ რაღაც კრეკერის მოსატანა თუ დაადგეს და არც დგება, ჯინი ისხმება და უკვე ამას აზრიერად და ძამიშოვანია განათება, ხო? ამაზე რაღაც კონცენტრირებას ხთხოვენ. ორივე დასასრულ ეგ დამთხევა აქვს რომ ორივე მთავრდება სიბნელით. შეიძლება ეს იმაზე მეტყველებს რომ რაც უფრო მეც ლაპარაკობ სიყვარულზე, უფრო და უფრო რთულია რამის დანახვა. ესეა, იმიტომ რომ ზუსტად რაც უფრო ღრმად შედიან, უფრო რადიკალური ხდება სიყვარულის გაგება, უფრო კომიკური ხდება სიყვარულის გაგება და რაღაცნაირად ისე გამოდის, რომ ვერც იმას ახერხებენ, რომ პატივისცენ საკუთარ მოსაზრებებს, ხო, იმდენად რაღაცნაირად უტოპიური ხდება ამაზე საუბარი. ჩებიან ერთ ადგილას და ზუსტად ეს სტატიკა არის, აი ეს არის კარვერი, როცა შეიძლება მართლა უმოძრაო იყოს ეს ყველაფერი, ან მინიმალური მოძრაობებით, აი მხოლოდ ახლა აქაც რა ხდება ოთხი პერსონაჟის ის და რაღაც მონოსპექტაკლი შეგვიძლია გვახსენებს ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც ვახსენე, მართლა წყლის მოვარდნა არის, იმიტომ რომ ასე მოქმედებს და ასე მუშაობს და არ არსებობს და არაფერსაც არ გავს. ხა თვითონ ამ ავტორს ძალიან ბევრ მწერალს ადარებდნენ, ბუნებრივია, მათ შორის ჰემინგუეის, მაგრამ თვითონ ამბობდა, რომ ჩეხოვის გავლენა აქვს და ის რაღაცა მშრალი, აი რაღაც და ისინი არსებობს, ხო? რაღაცა ფუნთუშები, სიმშრალე რო აქვს, ხო? მაგრამ აი სიმშრალე სხვა შორის რაღაცნაირად მაინც მოდის. თუმცა ამ სიმშრალეს მხოლოდ კომპლიმენტად ვამბობ და მხოლოდ იმისთვის, რომ რაღაცა განსაკუთრებულია, ძალიან მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი მწერლის გემოვნება განსაზღვრა და ფორმირება მოახდინა ბევრი ავტორის ხელწერის. დიდი მადლობა ნესტან. ნესტან კვინიკაძის 2019 წელს გამოცემული წიგნის 38-54-ის თარგმანს წელს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე ავსტრიული გამოცემულობა ვისერი წარადგენს. დიდი მადლობა. ეს იყო ყოველკვირეული რადიო პოდკასტი ამერიკული მოთხრობა. აგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები რადიო თავისუფლების ინტერნეტ პორტალსა და სხვა მითითებულ სოციალურ პლატფორმებზე. მე გიგი გულედანი ვარ. შაბათობით საღამოს 5 საათზე მომართე ტალღა FM 107.9 და მოუსმინე ამერიკულ მოთხრობას. პოდკასტების სერია ამერიკული მოთხრობა, რომელსაც გიგი გულედანი ახორციელებს, მხარდაჭერილია ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ. გიგი გულედანის პოდკასტი ამერიკული მოთხრობა კვირაში ერთხელ მასპინძლობს ცნობილ ქართულ მწერლებსა და პუბლიცისტებს, რომლებიც კითხულობენ მათი შერჩეული ამერიკელი ავტორის ერთ მოთხრობას და საუბრობენ მის შესახებ. უსმინეთ ამერიკულ მოთხრობას შაბათს, საღამოს 5 საათზე, რადიო ძველი ქალაქის ეთერში.